შემდგომ ათენდა და გავიგეთ ყველამ, რომ რუსთაველის, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, მაღაზიის სახურავზე იპოვეს ორი ადამიანის გვამი, სულიკო ასათიანის და ნიკა კვინტრაძის გვამები და გავრცელდა ხმა, რომ თითქოს ეს ადამიანები ელექტროენერგიის, ასე ვთქვათ, ზემოქმედებით დაიღუპეს. სულიკო ასათიანს მე პირადად ვიცნობდი და არაერთხელ ვნახე ამ აქციების დროს, აქციები მოგეხსენებათ ტარდებოდა აქ რუსთაველზეც, ტელევიზიასთან და სულიკო იყო, ასე ვთქვათ, ძალიან ერთ-ერთი აქტიური ადამიანი, უფალმა გაანათლოს მისი უკვდავი სული და ის ვანის ჯგუფის, თუ შეიძლება ითქვას, ხელმძღვანელი იყო და რაღაცა კომუნიკაციაში ვიყავით ერთმანეთთან, როდესაც გავიგე ეს ამბავი, ბუნებრივია დავინტერესდი, მოვიკითხე ეს ყველაფერი და მინდა გითხრათ, რომ დილით 27-ში სულიკოს შვილი წაიყვანეს ქუთაისის უშიშროების განყოფილებაში. მიაკითხეს დილით და ქუთაისში გამოუცხადეს, რომ პაატას დენით გარდაიცვალაო და ნუ ახალგაზრდა კაცია პაატა და უთხრა, რომ სულ დაწვითო, რეაქცია ქონდა ასეთი, რომ იმდენად ბოროტები იყვნენ, ინსტინქტურად უთხრა, რომ მთლიანად დაწვითო, ისა თუ დატოვეთ რამეო, ნუ მოკლედ რაღაცეები აუხსნეს, რომ ის შემთხვევით გარდაიცვალა, მოკლედ მან მოითხოვა წყალი და აქ დაუშვა დიდი შეცდომა. დალია წყალი და ამ წყალში როგორც აღმოჩნდა, გაურიეს რაღაცა ნივთიერება. მე რასაც ვლაპარაკობ ამაზე ყველაფერზე პასუხს ვაგებ და პირადად ვარ ამისი, ასე ვთქვათ, მომსწრე, შემსწრე და ამ ახალგაზრდას ამის გამო შემდგომ დაემართა სერიოზული, ასე ვთქვათ, ფიზიკური და ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის პრობლემა. რაღაცა გაურიეს ნივთიერება, რომელმაც მის მდგომარეობაზე ძალიან ცუდად იმოქმედა. ნუ დადგა შემდგომ დრო, როდესაც ცხონებული სულიკო უნდა დაესაფლავებინათ. ბუნებრივია, მე ვიყავი დასაფლავებაზე ჩასული და ძალიან საინტერესოა ის, რომ როცა მივედით დასაფლავებაზე, ძალიან გაკვირვებული დავრჩი, რომ რა ვიცი, ერთი 10-15 კაცი თუ იქნებოდა ეზოში რა და გამიკვირდა კაცო, მეთქი ხო არ დავაგვიანეთ ამ დროს, დრო ისე იყო გათვლილი, რომ არ უნდა დაგვიანებოდა, ასე ვთქვათ, დასაფლავებამდე. მოვიკითხე და მითხრეს, რომ ბატონ დათო, უკაცრავად ერთი წუთითო თუ არ შეწუხდებითო, გვერდზე გამოვყევითო. გავყევით გვერდზე, სადაც ცხონებული სულიკოს ოჯახია, გვერდით არის პატარა ორღობე და გვერდით არის ყოფილი სკოლის შენობა, პატარა ოთხწლიანი სკოლა იყო ადრე იქა და იქ ეყენათ კამერა. კამერა. ორი ადამიანი იყო, რომლებიც იწერდნენ ყველაფერს და მითხრეს, რომ აქ ვინ მოვა დასაფლავებაზე, კაცო და რაც ჩამოასვენეს მიცვალებულიო, აი კამერა დგას და იწერენ ვინც მოვა სამძიმარზე ოჯახზე, მერე საღამოს მიდიან სახლში და აშინებენ, რომ ესე იგი არ გაბედოთ მისვლა, ისინი არიან მოღალატეები, კრემლის შემოყვანა უნდოდათ საქართველოში და რაღაც ამის მსგავსი. ნუ მოკლედ შევედი ოჯახში, ასე ვთქვათ, მიცვალებულის პატივსაცემად და ქალბატონი შორენა, რომელიც ნამდვილად ქართველი ქალის ნამდვილი დედის მაგალითი შეიძლება იყოს, ბატონი სულიკოს მეუღლე, მეუბნება ეგეთ რაღაცას, რომ დათო გული ხო გაქვს ძლიერი. ვუთხარი, კი, რა ვიცი, მე მგონი კი მეთქი და რაღაცა უნდა გაჩვენოო რა და თუ ისაო მაშინო შეიკავე თავი, მე ვუთხარი არა მეთქი და მივიდა მიცვალებულთან მივედით, ცხონებულთან გადახადა მიცვალებულს. ჩემი თვალით დავინახე, რომ ადამიანს თვალი ქონდა გამოთხრილი, მარცხენა თვალი და დაფარებული ქონდა თეთრი, ასე ვთქვათ, სპეციალური რაღაცა ხსნარში დამუშავებული ის იყო, რა ქვია, ბინტი. ყელი ქონდა გამოგლეჯილი, ანალოგიურად იქაც ქონდა დაფარებული, ხელები ქონდა დამტვრეული და მითხრა, რომ აი ეს არის ეხლა დენს შეიძლება ასეთი რაღაცები გაეკეთებიაო ადამიანისთვისო. ნუ მოკლედ აი ესეთი სისასტიკე ჩაიდინეს და ყველამ იცის, რომ ეს ადამიანი აქ არც დენს მოუკლავს და აქ არც შეტაკებაში არ დაღუპულა. ის წაიყვანეს და როგორც ოჯახს აქვს ინფორმაცია და უბრალოდ ვერ დადასტურდა ეს ინფორმაცია, სამწუხაროდ. მცხეთის იზოლატორში აწამეს და იქ წამებაში, თუ შეიძლება ითქვას, ასე ამოხადეს სული. ამის შემდგომ ოჯახმა, რა თქმა უნდა, დაიწყო ბრძოლა, მაგრამ ნუ ეს ნაციონალები ამ დროს ხელისუფლებაში არიან, ისინი არიან, თუ შეიძლება ითქვას, ცხენზე, როგორც იტყვიან, ასე ფრთიანი ქართული გამოთქმა არის და აშინებენ ოჯახს. რა თქმა უნდა, მე ჩართული ვარ თავიდან ბოლომდე ამ პროცესებში, კომუნიკაცია, რაღაცა ეს პაატა მდგომარეობა ყოველ დღე უფრო უარესდება, აი ამის გამო რომ იქ წყალი დაალევინეს. მეზობლები არ კონტაქტობენ, ძალიან ერიდებიან, ნათესავებიცერიდებიან მისვლას მასთან. აი ესეთი მდგომარეობა იყო რეალურად. და წამოვიყვანე პაატა თბილისში, აქ მივიყვანე სამკურნალო დაწესებულებაში, ჩაერიდნენ ექიმები და ნუ მისი მდგომარეობა, ასე ვთქვათ, დასტაბილურდა, გამოვიდა მდგომარეობიდან, მადლობა უფალს. ოღონდ ეხლა დაიწყო უკვე ადგილზე, ყავდათ ერთი დეპუტატი მათ ნაციონალურ მოძრაობას, პაატა ლეჟავა, რომელიც ჩასახლებული იყო ფაქტიურად ასათიანების ოჯახში და ასე ვთქვათ, ხან ტკბილი სიტყვით, ხან მუქარით, რომ ესე იგი თუ არ გაჩერდებოდნენ ესენი, ასე ვთქვათ, და არ დაანებებდნენ ამ საქმის მოკლევას თავს, თან ეუბნებოდა, რომ ამ ლორთქიფანიძეს დაანებეთ თავი, ეხლა ეგ თქვენ რაღაცას გეუბნებათ ისე, რომ პოლიტიკურად უნდა რაღაცა ქულები დაიწეროს, რაღაც ეს სისულელეებს და არაერთხელ პირდაპირი მნიშვნელობით მიუტანა ოჯახში თანხა, რომ აიღეთო ეს თანხაო და ასე ვთქვათ, ჩათვალეთო, რომ ჩვენ სახელმწიფო გეხმარებითო. რა თქმა უნდა, ოჯახმა ამაზე უარი განაცხადა. ექსპერტიზის დასკვნა არ მიუტანეს ოჯახს. ოჯახმა სთხოვა, რომ ჩვენ დამოუკიდებელ ექსპერტიზის დასკვნას ჩავატარებთო და თუ სახელმწიფოს ექსპერტიზის დასკვნა დაემთხვევა დამოუკიდებელი ექსპერტიზის დასკვნას, მაშინ ჩვენ ხმას არ ამოვიღებთო, მაგრამო, რა თქმა უნდა, ეს მათ არ გააკეთეს. 2012 წლის, ასე ვთქვათ, არჩევნების შემდგომ, ბუნებრივია, ჩვენ იცით, რომ გავიმარჯვეთ ამ არჩევნებში და ოჯახმა მთხოვა, მე პირადად გავაკეთე განცხადება საქართველოს პარლამენტის სხდომაზე, ვთხოვე გენერალურ პროკურატურას, რომ მიეცათ უფლება დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაეტარებიათ. ყველა ვიცნობთ ბატონ გეჯაძეს, დამოუკიდებელი ექსპერტი. ორი წლის შემდგომ მოხდა გვამის, ასე ვთქვათ, ექსგუმაცია, გადმოვასვენეთ ქუთაისის პროზექტურაში, აიღეს ანალიზები, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური ანათალები, ის რაც იყო აუცილებელი და როცა ჩამოვიდა, ასე ვთქვათ, გეჯაძეს დამალული არ არის, ყველა მიცის, ის რაც უნდა შეედარებია ძველ ანალიზებთან, აღმოჩნდა, რომ 2012 წლის მაისის თვეში უკვე გრძნობდნენ, რომ ისინი არჩევნებს წააგებდნენ, იმიტომ რომ 2012 წლის 11 წლის ოქტომბერში გახსოვთ ბატონი ბიძინას ცნობილი განცხადება პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით და უკვე ესენი ძალიან შეშინებულები იყვნენ და დაიწყეს გასუფთავება, ასე ვთქვათ, თუ რაც კი მოუხერხდებოდა და ეს ლაბორატორიული ისინი გაანადგურეს ყველაფერი. ანუ რეალურად შესადარებელი ახალი ანალიზები ძველთან ფიზიკურად აღარ არსებობდა რა.